ერთი წამი მომისმინეთ. თუ გაიწიეთ რა. ვერ სათ ვერ გავიწევი. ერთი წამი მომისმინეთ. ღარი ირაკლი კობახიძემ იმ ტელევიზიის დამფუძნებელს, ირაკლი კობახიძემ იმ ტელევიზიის დამფუძნებელს, რომლის ჟურნალისტი მოკლა თქვენმა ხელისუფლებამ, ნაბიჭვარი ხელი გაწიეთ. ნაბიჭვარი არ ჩავწევ ხელს. არ ჩავწევ. ნაბიჭვარი უწოდა ტელევიზიის დამფუძნებელს. ვარ ჩავწიო. ვახო. ნაბიჭვარი უწოდა ტელევიზიის დამფუძნებელს. ვინმე თუ უწოდა? მე გეუბნები. გეუბნები მეთქი. მაი მაინტერესებს რა? მაინტერესებს შენმა თანაგუნდელმა რა უწოდა რა? გაწიმეთი გეუბნები. გასაუბნები. მაინტერესებს რა სიტყვი? აგერ რამდენი კამერა? ატულია. ნაბიჭვარი უწოდა ადამიანს. მაინტერესებს. არ ვიცი, მე არ გამიგია. მე გეუბნები. შენო მეუბნები, ჩემთვის რა ხარ? მე შენ რატო და სხვა რა ხარ? ჟურნალისტი ვარ და გეუბნები, ჟურნალისტი რა? აქვს გეუბნები. ხო, ესე იგი დამწები ის არის, ხო რაღაცა? ახალი მოდა. ეს კაცი ძალიან ისეთია, დიდი კაცია და როგორ უყურებს, აი, რაღაც გაუგებრობაში. რაღაც მულტიმში არის ეგეთი ისა, პატარა რაღაცა რო იმაშო და გაუგებრად რო უყურებს. ან მე ვერ ვიგებ, ძველი ბიჭია, ჟურნალისტია, რევოლუციონერია. თუ ძველი ბიჭია, მაშინ რანაირი ჟურნალისტია? თუ ჟურნალისტია, რანაირი ძველი ბიჭია? გიგოგიძე, ჩოგოვაძე რა შუაში აღარ. ბოდიც უკაცრავად. არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. მართლა ვერ ვიგებ. ან რატომ უნდა ჯეროდესო შენიო ეუნევა ადამიანს? ჟურნალისტი ვარ და იმიტოო და ეხა. არა, ეგ ძალიან მაგარი იყო. რა ჩვენ ფეიკები გვინახავს ეხა? კარგი, არ ვიცი. ყველაზე მაგარი რა. ბაჭოს ისეთი რაღაც ანუ ყველა ეგ. ბატონი ვასილ ჩიოგიძე, ბოდიშ მოითხო, ვარი და შემეშალა დღის ბულოა და დაძაბული დღეა და ბატონი ვასილ ჩიოგიძე, ჩემი თანამემამულე, გურული კაცი, კაი კაცი და უბრალოდ აი რომ მივარდა და კაჩაობა რო დაუწყო, ახო, სანაიამ. და ნუ ჩვენ ვიცით რომ როცა ბევრი ხალხია, კამერებია, კლავიატურის მიღმა ძალიან ძლიერია დღეს, მაგალითად ძალიან აქტიურად ახდენდა რევოლუციას და შემოდა როგორ უყურებს. ვასილ ჩიოგიძე როგორ უყურებს ეს ესეო და რომ ეს გაუკვირდება და ესო ვინ არისო რა.